როდესაც პირველ მსოფლიო ომზე ფიქრობთ, ალბათ უმეტესობას დასავლეთის ფრონტის სანგრები და ევროპული ბრძოლები წარმოგვიდგება თვალწინ. მაგრამ იცით, ამ გლობალურმა კონფლიქტმა საქართველოს ისტორიაც კი სამუდამოდ შეცვალა. მოდით ერთად ჩავუღრმავოთ თუ რა როლი ითამაშა საქართველომ ამ ერთ-ერთ ყველაზე ეპოქალურ მოვლენაში. და აი ყველაზე მთავარი კითხვა, რაზეც პასუხი უნდა ვიპოვოთ. რატომ იბრძოდნენ და იღუპებოდნენ ქართველები, რომლებიც ხომ რუსეთის იმპერიის ქვეშევრდომები იყვნენ, ომში, რომელიც ერთი შეხედვით თითქოს მათ საერთოდ არ ეხებოდათ. აღმოჩნდა, რომ პასუხი ბევრად უფრო რთული და საინტერესოა, ვიდრე გვგონია. ხო, ამ კითხვაზე მარტივი, ერთსიტყვიანი პასუხი უბრალოდ არ არსებობს. ქართველების მოტივაცია ძალიან კომპლექსური იყო. აქ იყო ყველაფერი, იმპერიისადმი ლოიალობიდან დაწყებული, ფარული ეროვნული მიზნებით დამთავრებული. მოდით დავშალოთ მიზეზები. პირველ რიგში ეს იყო, რა თქმა უნდა, იმპერიული ვალდებულება. ათიათასობით ქართველი უბრალოდ გაიწვიეს რუსეთის არმიაში. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. ქართველი პოლიტიკოსების ნაწილი ფიქრობდა, რომ თუ იმპერიისადმი ერთგულებას გამოიჩენდნენ, ომის შემდეგ ავტონომიას მიიღებდნენ. და რა თქმა უნდა, იყო პირდაპირი საფრთხეც, სამშობლოს დაცვის აუცილებლობა ოსმალეთის იმპერიისგან, რომელიც ჩვენს საზღვრებთან იდგა. ქართველებისთვის ომის მთავარი სცენა, შეიძლება ითქვას, ეპიცენტრი სწორედ კავკასიის ფრონტი გახდა. აი სწორედ აქ, ორი გიგანტური იმპერიის, რუსეთისა და ოსმალეთის შეჯახებისას, წყდებოდა არა მხოლოდ ბრძოლების, არამედ მთლიანად საქართველოს ბედიც. უბრალოდ წარმოიდგინეთ კავკასიის მკაცრი ბუნება, გაუვალი მთები, ყინვა ზამთარში. ეს ფრონტი განსაკუთრებული სისასტიკით გამოირჩეოდა ანუ ჯარისკაცებს უწევდათ არა მხოლოდ მტერთან ბრძოლა, არამედ ფაქტობრივად გადარჩენისთვის ბრძოლა თვით ბუნებასთან. და სწორედ ამ პირობებში გაიმართა ომის ერთ-ერთი ყველაზე გარდამტეხი ბრძოლა. სარიყამიშის ბრძოლა დაიმახსოვრეთ ეს სახელი, რადგან ის ფაქტობრივად კავკასიის ფრონტის სინონიმად იქცა. ეს იყო 1915-1915 წლების ზამთრის კამპანიის აბსოლუტურად გადამწყვეტი მომენტი, რომელმაც დიდწილად განსაზღვრა თუ როგორ წარიმართებოდა ომი ამ რეგიონში. როგორ განვითარდა მოვლენები? ყველაფერი ოსმალეთის არმიის ძალიან ამბიციური შეწევით დაიწყო. მათ კავკასიის სრული დაკავება უნდოდათ, მაგრამ მათ გეგმებს გზაზე ორი ფაქტობრივად დაუძლეველი მტერი გადაეღობა. ერთი კატასტროფული ზამთარი და მეორე რუსეთის არმიის წარმოუდგენლად სასტიკი წინააღმდეგობა, რომელსაც სხვათა შორის ისეთი ქართველი გენერალები ხელმძღვანელობდნენ, როგორიც გიორგი კვინიტაძე იყო. შედეგი? ოსმალეთის მესამე არმია თითქმის სრულად განადგურდა. და იცით რა არის ყველაზე ტრაგიკული? არა იმდენად ბრძოლაში, რამდენადაც სიცივის, შიმშილისა და დაავადებებისგან. ზუსტი ციფრების თქმა, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია, მაგრამ ისტორიკოსების შეფასებით, ოსმალეთის არმიამ სარიყამიშთან დაკარგა, სადღაც 60,000-დან 80,000-მდე ჯარისკაცი. უბრალოდ დაფიქრდით ამ რიცხვზე. ეს წარმოუდგენელი მსხვერპლია, რომელიც ამ კონფლიქტის ადამიანურ ტრაგედიას ძალიან ნათლად გვიჩვენებს. მაგრამ მოდით ამ ციფრების მიღმა რეალური ადამიანები დავინახოთ. იცით, ომი ხომ მხოლოდ გენერალები, ბრძოლები და სტრატეგიები არ არის. ომი პირველ რიგში ადამიანების ისტორიებია. მოდით გავიცნოთ ორი გამორჩეული ქართველი ქალი, რომელთა ცხოვრებაც ამ ომმა თავდაყირა დააყენა. ეს არის ანა ანდრონიკაშვილი. წარმოიდგინეთ, არისტოკრატი, რომელსაც შეეძლო კომფორტულად და მშვიდად ეცხოვრა, მაგრამ ყველაფერი მიატოვა და მოწყალე ბიზს დახვდა. ის პირდაპირ ფრონტის ხაზზე, ყველაზე საშიშ და მძიმე პირობებში უვლიდა დაჭრილ ჯარისკაცებს. თანაც განურჩევლად მათი ეროვნებისა. მისი ისტორია არის მაგალითი იმისა, თუ რამხელა თავგანწირვა და ხუმანურობა იმალებოდა ამ ომის სისასტიკის მიღმა. და კიდევ ერთი საოცარი ქალი, ნინო ჯორჯაძე. ის იყო ფაქტობრივად პირველი ქართველი ქალი სამხედრო ფოტოგრაფი. თავისი ფოტოაპარატით მან ისტორიას შემოუნახა ის, რასაც ვერც ერთი ისტორიული დოკუმენტი ვერ გადმოსცემს. უნიკალური კადრები კავკასიის ფრონტიდან. ჯარისკაცების ყოველდღიურობა, ბრძოლის სისასტიკე და ომის მიერ დატოვებული ნანგრევები. მისი ფოტოები ისტორიის ცოცხალი მოწმეა, სიტყვა-სიტყვით. კარგი, ომი დასასრულს უახლოვდება, მაგრამ რა დაუტოვა მან საქართველოს? რა იყო ამ ყველაფრის შედეგი? აი აქ საქმე ძალიან საინტერესოდ მიდის, რადგან შედეგები იყო წინააღმდეგობრივი, ერთდროულად ტრაგიკულიც და მეორე მხრივ ისტორიული შანსის მომცემიც. შევხედოთ ამას ასე. ომის შედეგებს ასე ვთქვათ ორი მხარე ჰქონდა. ერთის მხრივ იყო კატასტროფა, უზარმაზარი ადამიანური დანაკარგი, განადგურებული ეკონომიკა, ლტოლვილები, მაგრამ მეორეს მხრივ მოხდა ის, რასაც არავინ ელოდა, რუსეთისა და ოსმალეთის იმპერიები დაინკრა. ამან რეგიონში ძალაუფლების ვაკუუმი შექმნა. და სწორედ ამ ხაოსიდან დაიბადა ისტორიული შანსი. 1917 წელს საქართველომ დამოუკიდებლობა გამოაცხადა და პირველი დემოკრატიული რესპუბლიკა დაარსდა. ასე რომ, რას ვიღებთ საბოლოოდ? პირველმა მსოფლიო ომმა საქართველოს ერთდროულად მოუტანა საშინელი ტრაგედია და დამოუკიდებლობის უნიკალური შანსი. ეს კი გვიტოვებს ერთ ძალიან მნიშვნელოვან კითხვას, რომელიც დღესაც აქტუალურია. როგორ იმოქმედა ამ მძიმე გამოცდილებამ და ამავე დროს ამ მოულოდნელად მოპოვებულმა დამოუკიდებლობამ ქართული იდენტობისა და სახელმწიფოებრიობის მომავალზე? ამ ომის გამო ძახილი მერწმუნეთ საქართველოს ისტორიაში დღემდე ისმის.